მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, მე მისი წავყვანი თემოინეს არძევარ, დღევანდელ გადაცემაში სტუმრად გვეხმარება ორგანიზაცია, უფლებადამცველი ორგანიზაცია საფარის რეგიონული იურისტების კოორდინატორი თამარ ლუკავა და ორგანიზაციის იურისტი სამცხე-ჯავახეთში დიმიტრი ჩხეტვინიძე. მოგესალმებით, მადლობა რომ სტუმრად გადაცემაში. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ვეთყვი რომ ვისაუბრეთ ასე ვთქვათ რეგიონისთვის და ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც ეხება სექსუალური სქესობრივი ნიშნით ძალადობას, ადრეულ ქორწინებას და სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც შევეხებით. ასევე ვისაუბრებთ იმ უფასო სერვისებზე, რასაც ორგანიზაცია მოქალაქეებს თავაზობს. ქაბატონ თამარ, აი თქვენ გარდა დავიწყოთ საუბარი, როგორც ვიცი ძალიან ახალი გახსნილი არის თქვენი წარმომადგენლობა, ახლახანს დაიწყო მუშაობა რეგიონში. მაინტერესებს, რატო შეირჩა სამცხე-ჯავახეთი ერთ-ერთ სამუშაო არეალად, როგორც ვიცი ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 4 რეგიონში მუშაობთ დღემდე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. პირველ რიგში საფარის სამართლებრივი გუნდი ბოლო ერთი წლის განმავლობაში გაიზარდა. ჩვენი პრიორიტეტი გახდა რეგიონებში წარმომადგენლობის გახსნა. პირველ რიგში გაიხსნა 4 რეგიონში: აჭარაში, იმერეთში, კახეთში და ქვემო ქართლში. შემდგომი რეგიონი იყო სამცხე-ჯავახეთი. საფარი მუშაობს ზოგადად ქალთა უფლებებზე, ბავშვთა უფლებებზე და ასევე ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონები, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ქალები. შესაბამისად, სამცხე-ჯავახეთი იყო ერთ-ერთი რეგიონი, რომელიც იყო ჩვენთვის ინტერესი, გამომდინარე იქიდან, რომ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული არის ეს რეგიონი და გვაქვს სურვილი, რომ დავეხმაროთ ქალებს, რომლებიც ცხოვრობენ ამ რეგიონში, არიან ძალადობის მსხვერპლები და ჭირდებათ დახმარება, როგორც სისხლის სამართლებრივი კუთხით, ასევე სამოქალაქო და ადმინისტრაციული სამართლის კუთხით. მადლობა. დიმიტრი, თქვენს პირველში გიროცავთ ამ პოზიციაზე დანიშნეს. რა უთხრათ, რა სერვისებს შესთავაზებს საფარი სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე მცხოვრებ მოქალაქეებს და ვინ არის თქვენი სამიზნე აუდიტორია, თუ არის კონკრეტულად განსაზღვრული ფაქტორები შეიძლება მომართოს ორგანიზაციას, ვის არ? კი ბატონო, მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის და ჩვენი საქმიანობით დაინტერესებისათვის. ხო, ანუ დღეიდან სამცხე-ჯავახეთში რეგიონალური ოფისი, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაცია ტოლერანტის ოფისში ვიქნებით, იურისტი ვიქნებ, ჩემი სახის წარმოდგენილი საფარი აქ. ჩვენი მიზნად უპირველესად ვიტყვი, რომ მსგავსი ორგანიზაციების შემოსვლა რეგიონში მნიშვნელოვნად გააძლიერებს სამოქალაქო საზოგადოებას და მნიშვნელოვნად დახმარებას გაუწევს სხვადასხვა მიზნობრივ აუდიტორიას. ჩვენთვის მიზნობრივ ჯგუფს წარმოადგენენ ოჯახური ძალადობის მსხვერპლი ქალები და ბავშვები. ნუ ჩვენ უწევთ მომსახურებას როგორც კონსულტაციას, საქმეს წარმომადგენლობას, როგორც სისხლის სამართლის საქმეებზე, ადმინისტრაციულზე და სამოქალაქო კუთხითაც, სისხლის სამართლის საქმეებზე როგორც დაზარალებული წარმომადგენლები გავდივართ ხოლმე სხვადასხვა საგამოძიებო ანუ მოქმედებებში ვიღებთ ასევე მონაწილეობას. სამოქალაქო საქმეებზე ეს არის მოგესალმებით ალიმენტთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც წარმოადგენს ოჯახურ ძალადობის ერთ-ერთ სახე ალიმენტის არ გადახდა, მოგესალმებით ეკონომიკურ ძალადობის რისკს განეკუთვნება ეს და ადმინისტრაციულ გულისხმობს. ჩვენ რაზეც უწევთ მომსახურებას, ეს არის შემაკავებელი ორდერის გასაჩივრება ხდება ხოლმე, ანუ ამის გამოცემა და როცა მოძალადე ასაჩივრებს ამ ორდერებს, ჩვენ ვიცავთ ამ როგორც მესამე პირები ერთვების საქმეში და მის უფლებებს, დაზარალებულის უფლებებს ვიცავთ ხოლმე და შეგვაქვს ხოლმე დამცავი ორდერის გამოცემასთან დაკავშირებით სასამართლოში, მოგეხსენებათ დამცავი ორდერის გამოცემა სასამართლოს პრეროგატივა და ამისთვის მხარემან ადვოკატმა, მის მარწმუნებულმა უნდა მიმართოს სასამართლოს. ხო, ეს ტიპები არის ძირითადად, რაშიც უწევთ ოჯახურ ძალადობის მსხვერპლ ქალბატონებს მომსახურებას და აქამდეც ჩვენი იურისტები თბილისიდან და სხვადასხვა რეგიონებიდან კონტაქტობდნენ და უწევდნენ რა თქმა უნდა დახმარებას, მაგრამ ხო, რა თქმა უნდა, როცა რეგიონში არის და იურისტი და ყოველდღურად შეიძლება მიხვიდე იქ ოფისში და ადგილზე გაგიწიოს კონსულტაცია და დახმარება ადგილზე და ანუ როცა თბილისის იურისტს უწევდა ამის ამ ყველაფრის გაკეთება, ცოტა რთული იყო და აი ადგილზეიდან კი კი და ანუ ტოლერანტის ოფისში რუსთაველის 57 ნომერში ყოველდღიურ რეჟიმში იქ ვარ და
შეიძლება შემიძლია ყველანაირად გავწო დახმარება. Madlobă, ca vădăm da mare, rogorții ți-i scăi s-o gândi așa o lepze, am să acumit, am hrumim din ele să acum să stai, să văd didi gamut slipă găcută, didi șeheba. Mă interesează să-ți scoară ți-ar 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 ți Iți slăbăm de gomare, obat slăbăm de gomare. Scăsobrub, dar așa o lepse, zogatat sistemul i haruzebi rațguac, să ola regiun și etna i haruzebi cu debata, dar haruzebi aici. Ესარის გამოძების გაჭიანურება, დაზარალებული სტატუსის დროული მინიჭება არ ხდება და ასევე არ ხდება დროულად დაკავება დამნაშავე პირის. Ამ სისტემურ ხარვეზებზე საუბრობთ ჩვენ კარგახანია და ეს არ არის მხოლოდ ერთი რეგიონის ან ერთი რაიონის პრობლემა, ეს არის ზოგადად სისტემური პრობლემა მთელს ქვეყანაში. Იმიტომ რომ რაღაცა მიდგომა არის ძალიან ცუდი როგორც პროკურატურის მხრიდან, ისე სასამართლოს მხრიდან. Ითხოვენ მტკიცებულებათა ისეთ ერთობლიობას, რომელიც შეუძლებელია არსებობდეს სქესობრივ დანაშაულზე. სქესობრივ დანაშაული არ არის ჩვეულებრივი დანაშაულის. Საკმაოდ სპეციფიური დანაშაულია და შეუძლებელია მტკიცებულებათა ის ერთობლიობა კონდეს და არსებობდეს, რაც შეიძლება ჩვეულებრივი ტიპის დანაშაულზე კონდეს წარმოდგენილი გამოძიებას. Ай მაგალითად, როდესაც პროკურორი ითხოვს მოწმეებს, რომლებიც დაადასტურებენ სქესობრივ დანაშაულს ან ვიდეო კამერის ჩანაწერს, ხო სრულიად წარმოუდგენელი ესეთი ტიპის დანაშაული ჩადენილი იქნეს მოწმის ან ვიდეო კამერის საცხოვრებელი სახლის მაგალითზე შეუძლებელია. Კი, შეუძლებელი არის. შესაბამისად, ჩვენ როცა ვსაუბრობთ სისტემურ ხარვეზებზე და ვსაუბრობთ არა სტანდარტულ მტკიცებულებათა ერთობლიობაზე, სწორედ ამას მიუთითებთ, რომ რაც საქმეში არის მტკიცებულებები წარმოდგენილი, როგორც წესი ყოველთვის არის საკმარისი იმისთვის, რომ კონკრეტულ პირს ბრალი წაუყენონ და დააკავონ, თუმცა სახელმწიფოს მიდგომა სამწუხაროდ ესეთი არ არის და საფარს არაერთი საქმე აქვს ევროსასამართლოში გაგზავნილი იმ კუთხით, რომ დაზარალებული სტატუსი დროულად არ მიენიჭა მსხვერპლს, ან პირიქით მიენიჭა დაზარალებული სტატუსი, მაგრამ დევნის დაწყება არ მოხდა პირის მიმართ. Და სხვათაშორის ჩვენს ერთ-ერთ საქმეზე კომუნიკაცია დაიწყო ევროსასამართლომ პროკურატურასთან და შესაბამისად მეოთხე წელს გამოძიების დაწყებიდან მეოთხე წელს ეხლა წაუყენეს ბრალი დამნაშავე პირს. სამცხე-ჯავახეთშიც გვაქვს წარმოებაში საქმეები, აქაც იგივე პრობლემა არის სამწუხაროდ, სხვა რეგიონისგან რაიმე განსხვავებული მიდგომა არ არის, აქაც დაზარალებული სტატუსის მოსაპოვებლად ვიბრძვით ეხლაც. Თუმცა რატომღაც დაზარალებული სტატუსის მინიჭება არ ხდება მსხვერპლისთვის. ჩვენთვის მთავარია რომ ეს სტატუსი გქონდეს იმისთვის რომ ნახოთ რას ატარებს, რა საგამოძიებო მოქმედებებს ატარებს გამოძიება, თუ პრეტენზიები გვაქვს დროულად დავაფიქსიროთ ეს პრეტენზიები, თუ მოთხოვნები გვაქვს კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედების ჩატარებასთან დაკავშირებით, დროულად შეძლოთ ეს მოთხოვნები, ამ მოთხოვნების დაყენება, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როდესაც რაღაც მტკიცებულებები კონკრეტულ ვადაში არის საქმეში ჩასადები და მოსაპოვებლად და თუ ეს ვადა გაუშვა გამოძიება, მერე სრულად შეუძლებელია ესეთ ტიპის მტკიცებულებების მოპოვება. Და სწორედ ამიტომ ვითხოვთ ჩვენ სტატუსს, რომ მიგვიწვდებოდეს ხელისრულ გამოძიებაზე, მონიტორინგის შესაძლებლობა გქონდეს გამოძიების მთელი მსვლელობის და მოთხოვნების დაყენების შესაძლებლობა. Მაგრამ სამწუხაროდ დღეის მდგომარეობით ამ პრობლემის წინაშე ვართ. Მადლობა. Აი, საუბრობთ სქესობრივი ნიშნით, ასევე გენდერული ნიშნით. Ერთი სახის დანაშაული არსებობს, აი რა არის ყველაზე გავრცელებული ქვეყანაში და სამწუხაროდ როგორც ახსენეთ, ხშირად უჭირთ იდენტიფიცირება სხვადასხვა სახის დანაშაულების, აი რა არის ყველაზე გავრცელებული და რა არის ამ დანაშაულების გამოწვევი მიზეზი. ხშირად საუბრობთ, რომ შეიძლება იყოს სოციალური ფონი ან კულტურული თავისებურებები. ეს სტატისტიკურ მონაცემებს ვერ გეტყვით, რომ მაგალითად გაუპატიურების შემთხვევები უფრო მეტია და უფრო ნაკლებია გარკვეული ქმედების შემთხვევები. ესეთ სტატისტიკურ ინფორმაციას ვერ მოგასვით, იმიტომ რომ რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს ნაწარმოები სტატისტიკური მონაცემები და ასევე პროკურატურას, ესეც არ არის სრულფასოვანი. Და რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი დანაშაულის შესახებ ინფორმაცია არ მიდის პოლიციამდე. სქესობრივი
დანაშაულის მსხვერპლი გოგონები და ბავშვები ძალიან ხშირად არ მიდიან პოლიციაში და არაცხადებენ რომ ისინი არიან მსხვერპლები და მათ მიმართ მოხდა დანაშაული და რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ აი საზოგადოების დამოკიდებულება არის სამწუხარო ჯერ კიდევ ისეთი ცუდი და სტერეოტიპული რომ კვლავ ძალადობის მსხვერპლს ადანაშაულებს და კვლავ იქითკენ მიდის საუბარი რომ თავად მსხვერპლი იყო და შეიძლება დაადანაშაულონ ამ დანაშაულის ეს დანაშაული მას რომ გადახდა ამაში. შესაბამისად ეს სტატისტიკური მონაცემები არის არასწორი. ჩვენ მქონდა გამოთხოვილი ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-დან მაგალითად ზუსტი ციფრები არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით 1000-მდე შეტყობინება იყო შესული, 900 რაღაც შეტყობინება იყო შესული სიტყვებით, რომ კონკრეტული მსხვერპლი ამბობდა, რომ ის არის სქესობრივი დანაშაულის ძალადობის მსხვერპლი. აქედან გამოძიება დაიწყო დაახლოებით 600-მდე საქმეზე და ამ 600 საქმიდან 105 საქმე წავიდა სასამართლოში. ანუ ყველა უწყებიდან უწყებამდე რაოდენობა იმდენად შემცირდა და ბოლოს სასამართლომდე მივიდა იმდენად მცირე პროცენტული რაოდენობა საქმეებისა, რომ შეუძლებელია სრულ სტატისტიკურ ინფორმაციაზე ისაუბრო. 1000 საქმიდან 105 საქმე რომ წავიდა სასამართლოში, როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ რა დონის საგამოძიება მოქმედებებს ჩატარდა და ამდენად სრულყოფილი იყო გამოძიება ამაზე. თან თუ საუბრობთ იმაზე, რომ ძალიან ბევრი არ მიმართავს პოლიციას. ჩვენთან ბევრჯერ არის შემთხვევა, რომ მსხვერპლი რეკავს, გვეუბნება, რომ არის ძალადობის მსხვერპლის, სქესობრივი დანაშაულის მსხვერპლი, გადის კონსულტაციას, თუმცა შემდგომ უარსაცხადებს პოლიციაში წასვლაზე. და ესეთი მსხვერპლების რაოდენობა არ არის მცირე, სამწუხაროდ არის საკმაოდ დიდი. შესაბამისად, ესე თქმა, რამდენად ხშირი არის რომელი ტიპის სქესობრივი ძალადობა, საკმაოდ რთული არის. გასაგებია. დიმიტრი, აი საინტერესოა. ხშირ შემთხვევაში ადამიანები არ მიმართავენ ადვოკატს დახმარების თხოვნით, ანუ პოლიციას იმის გამო, რომ ხშირად გონიათ, რომ ყველა ორგანიზაცია, ვინც ქვეყანაში შესაძლოა მუშაობდეს, იღებს ამისთვის ანაზღაურებას და საჭიროა რაღაც გარკვეული სახის თანხის გადახდა იმისთვის, რომ მიიღონ ეს მომსახურება. საინტერესოა, თუ ფარავს თქვენი ორგანიზაცია ყველა იმ ხარჯს, რაც ასე ვთქვათ იურიდიულ მომსახურებას უკავშირდება. დიახ, ჩვენთან ადვოკატების არამარტო სამსჯავრო ხეთ საქართველოს ნებისმიერი საფარის ადვოკატის მომსახურება არის სრულიად უფასო. ეს არის გინდათ იყოს კონსულტაცია სასამართლოში წარმომადგენლობა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ნებისმიერ ბაჟის გადახდა დისკან, ანუ საფარი არიხდის ხა ბაჟების. არის შემთხვევები, როდესაც ვაფინანსებთ, თუ ძალადობის მსხვერპლი არის ქალი და მას აქვს მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, ბაჟის ანაზღაურებაც ხდება. ოღონდ ეს არ ეხება დიდი რაოდენობით ბაჟი თუ არის გადასახდელი ისეთ შემთხვევებში. თუმცა ამისი პრაქტიკა გვაქვს, რომ არამხოლოდ ბაჟი, არამედ სხვა საპროცესო ხარჯებიც დაგვიფარავს ქალისთვის. იმიტომ რომ როდესაც მოდის მსხვერპლი და გვეუბნება, რომ სურს ქონებრივი დავა დაიწყოს ყოფილ მეუღლესთან, მაგრამ არ აქვს სახელმწიფო ბაჟის გადახდის შესაძლებლობა და ამიტომ რჩება ქუჩაში, რა თქმა უნდა, ესეთ ქალს ვერ დავტოვებთ დახმარების გარეშე. პირველი რაც შეგვიძლია, ვაკეთებთ იმას, რომ სასამართლოში შევამდგომლობთ, რომ გადაგვინაწილონ გადახდის, გადაგვივადონ გადახდის ვადა. როგორც წესი, სასამართლო თანხდება ხოლმე ამაზე და თუ არ თანხდება, ამ შემთხვევაში სხვა გამოსავალს პოულობთ იმისთვის, რომ დავეხმაროთ მსხვერპლს, იმიტომ რომ ჩვენი ერთი მიმართულება ეკონომიკური გაძლიერებაც არის ძალადობის მსხვერპლების. ხოსე დავამატებ, რომ ანუ ჩვენ უხსნით არის კატეგორიები სამოქალაქო კოდექსით გათვალისწინებული, რაზეც არ გადაიხდევინება ბაჟი, ეს არის 20 უსველი თუ რა ვიცი ალიმენტთან დაკავშირებულ საკითხებზე, ამაზეც არ ფლობენ ხშირ შემთხვევაში ინფორმაციას და ამასთან დაკავშირებითაც ვაწვდით ინფორმაციას, რომ ასეთ კატეგორიის საქმეებზე შეიძლება კი გათავისუფლებული არიან ბაჟის გადახდასთან და ხოდა თუ ანუ ჩვენს ხელთ არსებულ ყველა რესურსს წურავთ იმასთან დაკავშირებით, რომ
tu ar aș sășoaleba imisro gadai xados carcoul baji an rauți să cunoscă xarge vida paroșu an golut arăgurs hamunot ca să se martloși am asta unde cășure vida maximal grad stilotrom an rogorme muhtes da da sabute va să se martloș tu își am asta unde cășure vitrom amit abzi an muhtes baji gadaua deba an gadaui supleva da xavase şemde cam asta unde Ai cauți bine chol meșele, știi? Așa, sursa foașie, am văzut alerse. Îmi dădea zime socialuri, îmi dădea zime, am imartul epitat, sunt mare epitroma, este problema, dar mă ipna asta, vreau să tanhe bismuzi baze picri, ar da aici o smisul epitroma. Horace, heba, ce înseamnă zgauribas, beneficiarii scridan, srulia dusa scridlot mușau, ce în rogur s-a ducat ebi, mați ara nai, mocme de baș, ce în tanhas, ar ortme, ce în beneficiar. Italia, mișel, nu e neantulat. Ca vă dăm tamare, mi se asumă mine că itchot adrevul corzine baze, mi dăm celebs gamolo bași, titka sunt sirdeba, ricvonaba, am să-și întoarcă obișnuit, sa mai insufte, ca vă dăm pacte, ține și rom, și-și întoarcă și aris corzile, bulicula, esma, ne practica, aris mutație, și-și întoarcă obișnuit, romanica, ca sultul și mai altet, aha, ca la chisim municipal, deci, da, pixi, da. Robita ta era ratom rașei leba, ca să amis ca un soi mi se zidă, robul șei leba, am scaus să se stane și altam prizola, care da imi s-a făcut să amarte lui Berkete, pe care mai când am scurt leban, să nu upleva dan să mă organizeze, ma tuitan robul șei leba, soțul mi gazi lierde, sim hrubram, tuitan soțul mi i hos informire boli, am nepractic și să. Pirul drăguș, mai știam de grad să samo calacă codexii și evidențul le pădam corți nebis registrații să mult și ceai zera dat cmarom troament ulam de asta că spirtan samo calacă corți nebis registrația și odlebeli gahda și să bam să dă titcă sta iclo raudenă bamadreului corți nebis magram e sarari rialoba imit obrom cioen guaxă ერთი მხრივ ოფიციალური მონაცემები და მეორე მხრივ არაოფიციალური მონაცემები. ვინაიდან არ ხდება რეგისტრაცია 18 წლამდე ასაკის პირთან ქორწინების, ამ ქორწინებებმა მიიღო არაოფიციალური სახე, ამიტომ სახელმწიფო უწყებებამდე ეს ინფორმაცია მიდის მხოლოდ მას შემდეგ, რაც ბავშვი დაიბადება და დაბადების მოწმობის გაცემისას სახელმწიფოსთვის ცნობილი ხდება, რომ ბავშვის ერთ-ერთი მშობელი არის არასრულწლოვანი ან 16 წელს მიუღწეველი პირი. Da, am ieșit după mizcăv să săhăm tipul uțeba, cam uțeba, spun concret, plus am tăuși poliția, cam uțeba. Da, să mă dor tuli, ieșim după să cam uțeba mukme de bepis chat arăba, îmi tăm rom droaris ca solida, scuet plis canat, sul pasovani informații smigeba, ideu proftul de bam, ieșim tăuși. Ra aris mnișnalovani, isrom săhăm tipul chat, aros upromet isa informații o campanie bei. Მოსახლეობასთან ადრეული ქორწინების პრობლემებთან დაკავშირებით და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ სამართლებრივი კუთხით ჩატარებული საინფორმაციო შეხვედრები, იმიტომ რომ ასე თუ ისე მოსახლეობას აქვს ინფორმაცია რა არის დანაშაული თუ არასრულწლოვანს დაუშვათ არასრულწლოვანთან ქორწინება მოხდება სრულწლოვანი პირის მხრიდან რა სასჯელი ემუქრება და მეცაც გეტყვით ისიც იციან რა სასჯელით გამოძვრებიან ჭალებში თუ ესეთ ქმედებას ჩაიდენენ. Აქ უფრო მნიშვნელოვანი არის ასევე საინფორმაციო კამპანიის ჩატარება სამედიცინო კუთხითაც. Რამდენად მძიმე არის არასრულწლოვნისთვის ადრეული ქორწინება არასრულწლოვნის ჩამრთელობისთვის და რა საზიანო შედეგები შეიძლება გამოიწვიოს მომავალში. Და ასევე მისი განათლების კუთხითაც ადრეული ქორწინების შემთხვევაში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ გოგონები წდებიან ყველანაირ სოციუმს არ აქვთ განათლების ხელმისაწვდომობა, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, არ არიან ეკონომიკურად დამოუკიდებლები და ამიტომ ხდებიან მერე მაქსიმალურად დამოკიდებული მოძალადეზე.
Și să bem să cehăm să bem să le dăm azi unde ai mușao, să informații o campanie pe drosrom, cargă de ce nu sunt musahle obas, ramdena de zime, șeileba, zime ședegebam de șeileba, mi uide să adreuli cărți, ne bismi swarpli, gogo, mi tom rom. Rode să mă șoblă bi tanhdobi, ana arasul să nu-i scorți nebas adreula sakshi. Mat rogurți este iar aut informația, ramhela, ceamrtelobi, socialuri tu, samartlebribi, probleme vizina și șeileba, ahmoște, smesi șuili. Amaze informația rom conde, mă șoblă să Salin pe urișem tvoa, ai seara de sroldebul de adres, record sroldeba asta. E albăta cu un oxant, ca să prăgă în televizmi, rebis, auțile blăbărat, asta-ți ca să-l trebuie și sau vreo, de tit activ, ați zăgat de oba sau vreo, de gani și da, mă gram, mai înțe, trebuie să trebuie uita arbox, ca să-i trebuie să ne treba în arts să ajungă scolă și da, mă și am trășit, am vrut că i-a dus am temă să-mi iau hăda o timp să ramne, din și la banie, dar am de hălat Didia își este căpi, da debit își este căpi, răz am și eu mai târziu. Păușeb să se vea răcuit informația, îmi este dacă au și răbit tu își niari an adreuli corti ne bismi scuarple bi an să vă rădăt mumol și că te bine adreuli corti ne bismi scuarple. Rogor unde moi ține am șemt făvași, visum da mii martona, am își să xepat să răcuit informația. Așa vei zălin că așirda, aram xalat corti ne bismi zule, bisaram de nici nu bismi zule bismi pact debit. Corti ne bismi zule ba cu așa își xisam artlis cod. Deci tăiți jadi cum e de bătut, tu nici nu bici zuleba arări, se cealaltă emoție. Ei, da, samtul chiar l-am zălit borot, adică ene benu chal mem chare, bici tu nici miu ca dau dimisarom argoax, nici nu bici zulebi smuchli, se scrie samartlis codexi, dar îi tulbai se dat nătaneșalat, amis miu ca dau argoax, se vede cealaltă ei zulebi smuchli, romalșii cei leba moi azi rebode, soret nici nu bici zulebat, magram, îi mișcuiți rom gamuzi bătaiți, osm tavariari rom gamuzi Am de mii de informații, dar este informația unde mi-a dat odosvin. Baușma, romosat, arau, saranari informații, rogor, unde mă excesim și întoarce tu, masraim este aizule ben, anșeile baux informații, magram, sakutarim și oblebuie ce odeba. Da, așa vei ieri romasăți aux informații de valde bulevaru, mara sunt nu sunt merchandenele de anșaule și stăcă băsnu băs poliție, s-a magram arat obinivs. Vișe ele bai osesc pieri. Irualik și mezobeli, ahlobeli neate sau șase lebeli, osmas sau lebeli, scoriz directori. Șeud lebeli ari se ați temși, paușis nici nu vă muhtes, dar scolași, mas sau lebeli, ma da scoriz director, ma am și să hebi informații arițotes. Ițian ubralod ar acțeven urat rebasta arahtenen și să bamis reagirebas. Da, este ti pact ebi ara erti aris. Arișem tvoabirom, magaltat, skesobri vidana șaulism scharpli aris paușui, am și să hebatu dis informația sulțlovan pirs, auxi medirom is sulțlovan piri mastahmare bascaut evsta. Poliția și ai constum să sunt slovani piri, am cum de bazar a hoțile, să se tisac me conta sa parși, rodesat, scolis musaulem, masaulul bel sta scolis director sa at snoba, imau iscola și da sa cum e buli masaul bel sta putem gar în licme de vista o bază. Da, esc pact ideea de astrolog, ideea scoaram de nimeni musaulem. Samțul haro, dar arți masaul bel sta arți director, poliții și șetro bine barga uke tebuia. Холодом холод полиция შეტყობინება შევიდა მას შემდეგ რაც ბავშვებმა მშობლებს განუცხადეს და მშობლებმა აცნობეს პოლიციას. ამ შემთხვევაში ჩვენ რაც ჩვენი მოთხოვნა თავად რაც იყო ის რომ პირები ვინც ინფორმირებული იყვნენ დანაშაულის შესახებ და არ შეატყობინეს პოლიციას, ვისაც ვალდებულება ჰქონდა ამ შემთხვევაში მასწავლებელს და სკოლის დირექტორს შეტყობინების და არ გააკეთა შეტყობინება, მათ მიმართაც დაწყებულიყო გამოძიება და ასეც მოექცა პოლიცია, ბრალის წაყენება მოხდა დირექტორის მიმართ. Romosat concretul valdebule pe când a dat neșaulul. Ei, zâmbim și rodul neșaul, cu bine blubat, neșaulul. Ei, mi-tum atât rodesat, dar sus nu nici mi-mar tăriș cădeni li dat neșaulul. Ei, sara aris năcle, bătăm zime dat neșaulul, sara aris zime, an când s-a putre bătăm zime. Dat neșaulul, găci ne ramuchli tăriș, cum e de bătăm xorțiele bule. Și să bem să zime, dacă s-a putre bătăm zime dat neșaulul, șem tăvași. Iris romosat să aș să-mi șe să cheb informații, aș valdebule barosheat cu bine spoliciast. Samțul chiar odată este tarit și salian beurma. Mătșori tarit și scolis mas albuma de director. Ma romosat gândul abis am istorit un minimum mite teba unde condes mite muli am. Zerom este tip cum de bicișem trovași și asta bami este condes tebe bicat. Ma dlouga cât trăvut un tamar ai din ori asta mai cine mașa trăvași petrol, bătăni discutăm vreo de vizgat. Zar nișon la unia asta vei provi să obrot rande în nișon la unia. Tavat samrta tanțaui uțe abis aromat gândi biți, rom, ihnen, sakmarisat informire, politic, comnet, sakmarisat informire, rom,
ce moștinen identificare bătă, atât cât ori reagire băm, ascăz obrumită când eu niște cădeni internaționale bismar. Că niște luani așa mi-a zis romat mi-ar tăci osra carcoli, gonisie bismi mi-ar tăci auzi să ministrii negasă să ministru romat ganatle băstan, anu informire bulo băstan, zgâușa că trebuie tânda caușire bătă, șeuț coscheli, an oldriurat ganuitarne n-am cuțchită. Miron meti informația dat, hanam drobi practica, am scausak meptan da caușirevit. Asevi aris adocate vișim trhoași, romulib sa ucevit holme intensivura treninge viscaula, arasulțul meptan, arasulțul meptan, case-eptan imartevit, scodas posakit heptan, da, asevi niște loani aisro, trevandel sam paroș, ovel triura ticule baragasta, ovel mitumet iurdiul sam paroș, jahali practica asta, coax holme titkmi srauici, ovel triura cakmi. Da, nu știu la unia, așa că gămuți o iepte unde au schiuit, așa practică bis, da metode bise să cheb intensivă probne informații asta, iar mai obține namaste unde au schiuit. Da, și să vam isat peura după orientare publicată că am zis băbăușuse. Samtul chiar dar asociat este samartelul, trei dumneavoastră bici halat pilișa, cu sararis regiune, pși samartelul bici armut genelii de as, are damit am xerșem tăvași ari halme gamut zebis problema. Regiune bici doamne zetro arse băbdeste, este specializate buliar asociat este samartelul bici severogurt pilișii aris, peura după camart ibde boda gamut zebis procesi, rogurt gamut zebis tui să asebe gamut zebis tui sunt tăvresi pilișii tui sar asociat este tui săt. Dar as gulismam, se asociat este მართლოს ჩამოყალიბება და გამოძიება. აქ არიან სპეციალიზებული გამომძიებლები. ყველა პირი, ვინც მუშაობს ამ სამართლოში, არის არასრულწლოვანთა გამოძიების ნაწილში სპეციალიზებული. ასევე სქესობრივ დანაშაულებზე დამატებით ცალკე სპეციალიზაცია აქვთ. Გამოძიების ეტაპზე ჩართული არის ფსიქოლოგი, რომელიც ბავშვს ეხმარება მაქსიმალურად გამოძიებაში ობიექტური ინფორმაციის მიწოდების კუთხით. Da, ასევე საპროცესო წარმომადგენლის ჩართულობა ხდება, რომელიც ასევე ბავშვის ერთ-ერთი მხარდამჭერია და ეს პროცესი არ არის შეულებრივი გამოძიების პროცესი, ეს პროცესი არის ბავშვზე მორგებული, ბავშვის ინტერესის გათვალისწინებით ჩატარებული პროცესი და სახალხო დამცველის ანგარიშსაც თუ გადავხედავთ, იქაც ძალიან დადებით კონტექსტში არის მოხსენიებული ამ არასწორთა სამართლოს გახსნა და მოქმედება. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი სამართველოები რეგიონების დონეზეც არსებობდეს და მთელი რეგიონი არ იყოს დამოკიდებული ერთ კონკრეტულ გამოძიებელზე, რომელსაც აქვს არასრულწლოვნის მართსაჯულებაში სპეციალიზაცია. ყველა რეგიონში ყავთ სპეციალიზებული გამოძიებლები, მაგრამ ერთია ის, რომ აქვთ სპეციალიზაცია და მეორე ის, რომ ბავშვი ჭირდება აუცილებლად მასზე მორგებული გარემო იმისთვის, რომ მისგან მიიღოთ სრულფასოვანი ინფორმაცია. Ai rugurt წარმოგიდგენიათ თავისუფლება აღკვეთილი ბავშვი, ხო, აი თავისუფლება აღკვეთეს, ბავშვს მოიტაცეს ჭალებში ქორწინების მიზნით, ამ თავისუფლების უკან აღკვეთას თან ახლავს როგორც წესი სქესობრივი დანაშაულიც, მიიყვანეს პოლიციაში და დაიწყეს მისი გამოკითხვა პოლიციის ღია სივრცეში, სადაც სხვა პოლიციის თანამშრომლებიც არიან და ხშირ შემთხვევაში მოძალადეც შეიძლება იქვე იყოს, ან მისი ოჯახის წევრები შეიძლება იყვნენ ადგილზე, რომლებიც ამ ყველაფერში ჩართული იყვნენ თავის დროზე. Რამდენად შეიძლება ამ ბავშვისგან მიიღოს გამოძიება, სრულფასოვანი ჩვენება. Და შემდგომ ხდება ის, რომ წყდება საქმეზე გამოძიება იმ მოტივით, რომ ბავშვმა არ დაადასტურა, რომ მას თავისუფლება უკანონო დაუკვეთეს. Რანაირად დაადასტურებს ბავშვი მის მიმართ ჩადენილ დანაშაულებრივ ქმედებას, თუ იმავე სივრცეში, სადაც თვითონ იკითხება, მოძალადე მოძრაობს, მოძალადის ნათესავები, ახლობლები მოძრაობენ, ან ის პირები, ვინც აიძულა, რომ ამ პირს გაყოლოდა. Სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ბავშვზე მორგებული სივრცეები არსებობდეს, ბავშვზე მორგებული გარემო არსებობდეს და ყველაფერი, ვინც ჩართული არის ამ პროცესში, იყოს სპეციალიზებული, ქონდეს მგრძნობელობა და შესაბამისად გამოძიება აბსოლუტურად სხვა სტანდარტით ჩატარდება.
Madlobam, da, bolok itchvaze gada, val Dimitri, ki devo tchero kavemi orat, chon ma ura listus tam smene listuis, sadna mogu marton, sa pari servis epis misare bat mukala kebma, tu še ari sa kontakto telefonian e-maili, zet sa interesu ik nama roka vashkrat. Kivat, ano, chon robert smoga xin, ta sa cgishi adgilo bi gara sam trobo organizacija tolerantis opisci viknevit, me aku iknevi am opisci, qavol dvevrat še uzliat mogu marton, beneficiare ma, așa că cei mai pirați informații vreogoru unde am ochit este acasă safari să webgurze ariscanta o să buli, așa că safari scrie lucrăze tu dare că au în cei mai beneficiare videați noi vreo să am scăzut cheti din urecă au în da exigir debat consultații an dame să mă trebuie da xmarim ba cei პირველ რიგში კონსულტირებას ვინც ახდენს საფარში ამ შემავალი ზარის ისინი ჩემთან განმოამისამართებენ შემდეგ კონსულტაციისათვის. მადლობა. Და ამას უკავშირდება ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლო და სმენელს და მაყურებელს შევახსენებ რომ სტუმრად ყავდნენ ორგანიზაცია საფარის წარმომადგენლები, რეგიონული იურისტების კოორდინატორი თამარ ლუკავა და ორგანიზაციის იურისტი სამცხე-ჯავახეთში დიმიტრი ჩხიტვინძე. Კიდევ ერთხელ მადლობა სამცხე-ჯავახეთის.